ადამიანი, როდესაც რეგისტრირდება Georgia eHealth-ზე, მას ეს აპლიკაცია შეუძლია გამოიყენოს ევროკავშირის პლუს 25 ქვეყანაში, სადაც ეს ერთიანი სისტემა მოქმედებს. ცხადია, Georgia eHealth-ი მოქმედებს ასევე საქართველოში და ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც გადმოწერილი აქვს და დაყენებული აპლიკაცია Georgia eHealth-ი, ის ჩვეულებრივად სარგებლობს თავისი მწვანე სტატუსის გადასამოწმებლად და დასადასტურებლად. ასევე ცხადია, ძალაშია და მოქმედებს იუსტიციის სახლში დაბეჭდილი COVID-19-ის ბარათი, რომელიც თავისთავად ანაცვლებს Georgia eHealth აპლიკაციას და ეს არის მისი ბეჭდვითი ფორმა. Რა შეეხება COVID Pass Georgia-ს, ეს არის აპლიკაცია, რომელიც გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ საქართველოში და ის არის ორი დანიშნულების. პირველი დანიშნულება მას აქვს, რომ ჩვენი სტატუსი გადავამოწმოთ და ვნახოთ. მეორე არის ჩაშენებული სკანერი, რომლის მეშვეობითაც აპლიკაცია ახდენს იდენტიფიცირებას ადამიანის მწვანე სტატუსის.